ახალი ეკონომიკა გიორგი წუჩქირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისის გარემოში. მოგესალმებით თქვენ უსმენთ რადიო ჯორჯიან ტაიმს თალღაზე FM 92.3 გიორგი წუჩქირიძე საერთო გადაცემას ახალი ეკონომიკა. დღეს ჩვენი გადაცემა ცოტა განსხვავებული რეჟიმით მიდის. გამონდინა იქნება დაცცქიში მე მინდა წუხარება გამოთქვა და გამოხატო დაუპყული ადამიანების მიმართ, რომელიც кошін датре алдас трагедият кон ицицу ყველამ შატელის გზაზე და როგორც მათ ოჯახებს ის მასახლებლებს და new სამજી ბროტ და ზოგადად ქართულოცაც იმიტომ რომ აი ქართველი პოეტის ციტყები რო ვიხმારો საქართველოს შენ ვინ მოგცა შვილი და საკარგავი ასეთ ტრაგედიები უნდა მინიმალურად დემ dedim შენ წერ ძა ჩემი აზრით და სამწუხაროდ ყველგან ხდება მსგავსი ტრაგედიები მათ შორის საქართველოში არ ხდება დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო თემა და თემატიკა რომელიც დაკავშირებული არის ანტიკრიზისულ გეგმასთან დაკავშირებული არის მომავლის ხედვებთან დაკავშირებული არის ძალიან საინტერესო წარედინcosse passebebtan რომელთა შეფასთა ჩვენი ანტიკრიზისული გეგმა და პოსპანდემიური პერიოდი ეს არის როგორც იუნისეფის კვლევა ასევე ფიჩის შუარანერული რა თქმა ის მათ შეიძლება ამ თემებზე სასაუბრო ჩვენ დღეს მოვიწვით საქართველოს პრემიერ-მინისტრის ჩეველე ეკონომიკურ საკითხებში ბატონი ბექალი ლუაშვილი და დადასტურდა რომ მასვე უკეთეცად ამ თემებზე ალბათ ვერც ვერავინ ისაუბრებს რადგანაც შუაშუალოდ არის ჩართული და იყო ჩართული როგორც ანტიკრიზისული გეგმის შემუშავებაში ასევე იმ რეკომენდაციების გაწევაში რომელიცაც გაწევაში რომელიცაც საერთაშორისო ექსპერტები საქართველოს ხელისუფებას савад ропен моგესალმებით ბატონო პიკი მოგესალმებით ბატონო გიორგი პირველ რიგში ძალიან კარგი წამოწყება ინიციატივა პროექტი და რა თქმა უნდა ვაერთებ თქვენ სამძიმარს სასახათ და სამძიმებს თელოს საქართველოს და პირველ რიგში დაღუპულთა ოჯახებს ძალიან ძიმე ტრაგედიაა განუпреველია და სამწუხარო მოვლენა ეროლიჩა მე ან დაშა ჩვენ მეინს ანტიკრიცული გეგმიდან მთა დაიცხოთ ვიდრე ახლა ადამიანებმა ბევრი მეცნიერც ხათაშ როიციცან პრესტიციან եւ სხვა სხვა სოციალურ უცხელებით იციან თუნდაც მედიის საშუალებებით ინფორმაციები მაგრამ ალბათ საინტერესო იქნება თქვენი მხრიდან იმ თემაზე საუბარი თუ რა სირთულები ქონდა ამ ანტიქრისტული გეგმის შეძრობაში ახლა ბევრი რამ ვამბობთ რომ ფავრობაც აქვს აი ანტიქრისტული გეგმის ზღვა დამგარიჭოდეკია მაგრამ რაც არ ჩანს და რაც არ ჩანდა და შეიძლება არც უნდა ჩანდეს აი ეს არის საინტერესო აი ეს სირთულები რა შეიძლება და врогом минден ареок даζοката этот процесс э, такпаунда гаморицхулия хором сговси масштаби згонизеебебид сговси масштаби кризисис упрецедентобитен гамомдинаре бунебревия иго мравал гамоцевада проблема, вродес это хотя зилта нацелзе ме мог гахсаем в тори ситквит, первый рикши онда огнишнуть тчень тавропис товары позиция, роდესაც ა ჩვენთან უკვე დაიწყო კრიზისი და მთავრობამ დაიწყო კრიზისთან ბრძოლა როგორც ეპიდემიოლოგიურ ნაწილში, ასევე ეკონომიკურ ნაწილში. პირველ რიგშიდან დაიგეგმა ის სამუშაოები, რომელიც უნდა გაწეულიყო იმისთვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად დავხმარებოდით, მივხმარებოდით ჩვენს ეკონომიკას, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ჩვენს მოქალაქეებს და მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა სამუშაო ადგილის, ასევე როგორც ის ნეგატიური წნეხი, რაც ამ ეკონომიკურ კრიზისთან ზდებს რა თქმა უნდა ყველაზე დიდი პრობლემა აღნიშნული კრიზისის და ეს არის ფაქტი დღესაც და კიდევ უფრო მწვავე ფაქტი იყო რამოდენიმე თვის წინ არის გაურკვევლობა რაც ამ პანდემიას ახასიათებს და შედეგობრივად ეკონომიკურ კრიზისს და შესაბამისად ყველაზე მთავარი გამოწვევა იყო სწორი დაგეგმა იმ ანტიგრეისული ღონისძიებების, რომლებიც ეტაპობრივად ხორციელდებოდა, სამ ეტაპად განხორციელდა და თავრობის მხრიდან ამას ჰქონდა კონკრეტული რაციონალი, კონკრეტული სტრატეგია, რომ გამომდინარე დიდი გაურკვევლობიდან, იმიტომ რომ ჩვენ, ოდესასაც დაიწყეთ ამ ღონისძებებებზე მუშაობა, არ ვიცოდით რა ханგრძლეობა ექნებოდა კონკრეტულ შემაკავებელ ღონისძიებებს, არ ვიცოდით თავად პანდემიური მდგომარეობის დინამიკა როგორ შეიცვლებოდა, რამდენად ღრმად დააწებებოდა ეს პრობლემა ეკონომიკასთან პირველ რიგში სახელმწიფო ბიუჯეტს რომელსაც კონკრეტული ფულადი სახსრების მოძრაობაა ყოველთვიურად და შესაბამისად რთული იყო განზღვრადობა ამიტომ პირველისაზრუნავი რაზეც ჩვენ ვიზრუნეთ იყო შესაბამისი ფისკალური ბუფერების ეგრეთ წოდებული ბალიშების შექმნა დავეყर्दნობოდით მდgomარეობის დინამიკის შესაბამისად ამას მოყვა კონკრეტული ნაბიჯები დონორებთან მუშაობის, ამას მოყვა კონკრეტული ნაბიჯები ბიუჯეტში შესაბამისი რესურსების გამოთავისუფლების და ეხლა ძალიან კარგად მახსენდება ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის მოწოდებები იმასთან დაკავშირებით რომ ძალიან ბევრი ადამიანის დაფარვა უნდა მომხდარიყო ძალიან დიდი ფინანსური გასაცემლებით ერჯერად და ეს იქნებოდა პრობლემიდან გამოსავალი და ასე შემდგა და ასე შემდგა თქარია რაც თવારે უკაცრავად აქ თემარა არის უბრალოდ აკეთებ როის თქვენ თვითაც და ჩვენი რადიო არხების თვითაც აქ არის თემა ესეთი რომ როცა ითხოვ ერთი ანათ გაცემას რაღაც თანხი თუნდაც მილიარდი იყოს მე ამ საუბრობ 3 მილიარდზე და 5 ზე რაზეც იყოს თქვენ აგნეჩი ზე ოპოზიციური პარტიები წერჯერადი გადახდები ყველაფერს თუ თავი დავანებოთ ბიუჯეტი რო ფული რომ ციყოს დონერთან მოულაპარაკება საერთოდ ის დახმარება აი დროში ახდება. ჩვენ ვამბობთ რომ ახლა მიიღეთ 150 მილიონი მილიონი ევრო კავშირიდან. წლების ბოლომდე რომ ველოდებით 1 მილიარდ ნახევარს, ხო? სხვა სხვა ფონდებიდან. ეს ხო დროში არის გაწელილი. რა თქმა უნდა. როცა ბიუჯეტი თლიანად აქვს 11 მილიარდი შემოსავალი და კვარტალური აქვს 3 მილიარდ ნახევარი. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ამ 3 მილიარდ ნახევარს ერთიანად დაცემა? და მე რომ დაلودება თან გაჩერებული ეკონომისტის პრობლემა. აა რა თქმა უნდა ეს არის თავარი გამოწოა ერაზეც საუბრობდი რომ თავარი პრობლემა რა თქმა უნდა გარდა ეკონომიკური რაციონალის არარსებობისა ერთერთი ერთჯერადად დიდი თანხების გაცემის რაც დრო მე მგონო უკვე დადასტურა. აა თავარი პრობლემა იყო ისაც ეს საკითხი მეტრალის მაყურებელსაც და მსმენელსაც რომ ძალიან კარგად განუმარტოთ რომ ბიუჯეტს აქვს თავისი დაგეგმილი ხარჯები ყოველთვიურად და დაგეგმილი შემოსავლები რომლებიც რა თქმა უნდა უთერჩ შეთახმებულად მოქმედავს ბიუჯეტის პროცესი საბიუჯეტი તો танખების და შესაბამისად შეუძლებელია ბიუჯეტში ერთჯერადად ერთბაშად გაჭდეს 3 მილიარდი და ყველა ფერი გაჭონ და ერთიანად გაჭერებული ეკონომიკის პირობებში ეს თანხა დაარეგო. ბუნებრივია ეს არ არის რეალური სუბტად პოპულისტური აა მასეთქოს ძალობა და შესაბამისად ჩვენი მიმმართული იყო ჩვენი გონიძებები იმისკენ რომ შესაბამისი დონორებისთვის მოგეთხოვა ეს თანხები დაგვეგეგმო დროში გაგვეწერა დროში და ამასთან ერთად მეორე მხარეს როგორ გაგვენაწილებინა ისე რომ მაქსიმალურად ხანგრძლივი ვადით ეტაპების მიხედვით ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის სწвеლასთან ერთად გაგვეცა ეს ხარდაჭერა, როგორც ეკონომიკური ხარდაჭერის ფასაზრესით და გავაკეთეთ უამრავი ღონისძება მათ შორის დეველოპერული სექტორის, სოფლის მეურნეობის სექტორის, ხარდაჭერის, ტურისტული სექტორის ხარდაჭერის, ასევე ზოგანადეთ ჰორიზონტალური ღონისძებები, როგორც არის მაგალითად კომპანიების ხარდაჭერას, სამაგოსესხის მსესხოვრების ნაწილში საგარანტიო სქემები და ასე შემდეგ. ასევე სოციალური პაკეტები, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძებებისგან, ესე თქვით, იყო დაკომპლექტებული. აა ეს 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 პროცესი რომელს დღესაც მიმდინარეობს ხო ჩვენ ვიცით რომ მესამე ეტაპია სოციალური ხარჯ დაჭერებს სექტემბრიდან დაიწყება მასიურად როდესაც ბავშთა დახმარება დახმარების ფულად გასაცემლების გასაცემა დაიწყება და ასევე ზამთრის თვეებში კომუნალური გადასახადების სუბსიდიტი ბატონებო აი ზუსტად მან მივადეთ მივადეთ კიდე ერთ საკითხს თუნდაც ეს სოციალური პაკეტი ჩვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ რომ რა გამოარჩერდა თუნდაც საქართველოს თავრების ანტიკრიზისულ გეგმას ხა ქვეყნის თავობებთან თუმცა ძალიან ბევრი ქვეყნის თავობი სანტიკურის მიმართ შეშავრილი, ჩვენ პროფესიიდან გამომდინარე, დაიცეთ თავი რა იყო რომ ყველგან იყო გარკვეული წყვეტა ეპიდემიოლოგიურ ხარჯებს და ეკონომიკის სტიმულირების ხარჯებს შორის. აი ყველაზე მთავარი პრობლემა, ჩვენ მე ადრე თქვი და რაც გადაlinalgა, და სახელმწიფო თავების ესე წარმატება ამითაც არის ახსანიშნავი, დაღ შეიძლება სამწუხაროდ, ამ კუთხით ნაკლებად არის ხოლმე გაშლა ამ თემის რომ ორივე ფლანგი უნდა შეერთებული იყოს. ანუ მიუხედავად ეპიდემიოლოგიური პრობლემის დაძლევა, ანუ თქვა მედიკამენტებით უზრუნველყოფა ან სტაციონარები ຕარიყო ჩაქმარეს. ჩაქმარეს იყო მეორე მხარეს, რომელიც უბრალოდ დაყופיლი, ერთი გაჭერებული ბიზნესიც. იმ დროмараობაში დრეიპცე გადაყანა რომ მე ორი არ მომხდარიყო პრობლემა, მისი ჩაზირვის და მეორე პრობლემა რა უნდა გვეკნას სოციალურად მოწყვლადი დასაქმებების ჯგუფებისათვის ა სოციალური პაკეტები როცა თქვენ საუბრობთ აკპირველში არის ბავშვები რა თქმა უნდა აქ არის ან მოხუცები აიქევი პენსიები და აბსოლუტური ყველაზე სწორი ნაბიჯი რაც თავულებრივ მაშინ გააკეთა ფინანსური ბალიშები ახსენეთ ერთ ის იყო რომ მან იმ მომენტიდანვე როცა დაიწყო ეს კრიზისი დაიწყო შეჩერება პენსიონერებთან ანუ წინსწრებით მოხუცთა პენსიების დარიგება ეს არის ერთ-ერთი ბალიში სხვა და სწორედ რომელიც ყველაზე სწორადაც შეფეთელება იყო და დაწყრა ზენიშნულomania შემდეგ მოხდა გაწერა ამ ნომიზებებსაც ხეთ თქვენ საუფრობთ ჩვენ საუფრობთ აი ეს შემდეგი რო რეალურია ჩვენ ნახეთ იუნისეფის tier zustatai mikartqvelachs khom ai rodesot saubrot zogad rogor umkaldoba kveqana rogorts epidemiologiro asave ekonomikuri gamotsvebs khshira da asimetriulia kholme da mravali saertashoors organizatsia aghiarabs rom tamatschoris media sashvelebebi rom epidemiologirod sakartolos shedarebit sakmot kargad midis tuntsa aranakleb nishnalovania ekonomikuri gonisebebis shepaseba magalitad sada es sauzgadovitsis naklebadar snobili da amito minda ro gaumarto magalitad saertashoors savalto fondsa aks shepaseba sva sva kveqneba rogor ganakhortsi ეს ანტიკრიზისული და როგორ ახორცელებენ ანტიკრიზისულ ღონისძებებს და აქვს ესე ვთქვათ მიზნობრივი მაჩვენებლები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ამათუი მთავრობის ანტიკრიზისული გეგმები. ეს არის დაახლოებით 24 სხვადასხვა კრიტერიუმი და აბსოლუტურად აბსოლუტური უმრავლესობაში ამ 24 კრიტერიუმის საქართველოს ითולה, როგორც ერთ-ერთი მოწინავე, კარგად სტრუქტურირებული მხარდაჭერის ღონისძებების მქონე, ესა მნიშვნელოვანი. ეხლა რა თქმა უნდა, რო გადავიდეთ ইউনিসেფის საკითხზე, ეს არის კიდევ ერთი დადასტურება და ইউনিসেფი ეს умаглыси, как сказать, репутации матаребели ორგანიზაცია ბუნებრივია და რა არის უნისეფის დასკვნის მთავარი, ესე თქვათ, ქვაკუთხედი, რომ ის ღონიებიები, რომლების მთავრობამ განახორციელა სოციალური ხარდაჭერის ნაწილში, ყველაზე მეტად არის ეფექტიანი მოსალოდნელი საპროგნოზო სიგარების მაჩვენებლებთან ბრძოლისთვის. და ეს არის ფაქტი, ეს არის მოწმულობა, რომელიც ორგანიზაციამ დადო. და ამ ორგანიზაციის მიერ შეფასდა 24 სხვადასხვა თეორიული ღონიზეება რომელიც შესაძლებელია გაიტარებინა ნებისმიერ მთავრობას და 1:1-ში იყო დამთხევა მთავრობის მიერ განხორციელებული ღონიზეების და მოდელირჩ შეფასებულ საუკეთესო ღონიზეების შეფასება. ბატონო, მაგრამ ძალიან საინტერესო რაღაცაა რომ თვითონ იუნისეფმაც კი აღნიშნა კვლევაში რომ აი ეს დახმარება დжерადე ამ შემთხვევაში სამბარია 0დან 17 ლამდე დამარშებისათვის რეკომენდაციის სახით იყო მასი იმხელა 50 ლარი. ეს გამომდინარედა იმ სახელმწიფო ბიუჯეტის შესაძლებლობებიდან და იმ სიგარების დონიდან და შემოსავლების სკალიდან რომელიც ჩვენ გვყავს. აი, თავრობამ გააკეთა 4ჯერ უფრო მაღალი, თszაგი დახმარება, ეს დახმარებით არის აი, როცა სხვა ქვეყნებში 1000 დოლარიანი დახმარება, გაწეს 5000 ევრო მეცა დახმარებით, აი ამ დონის ეფექტის მატარებელია 200 ლარიანზე აქ თავყარი ფაქტიურად თავრობამ პროცენტოდ იმცაც გააკეთა რომ му შეიძლება тахмарების категоріїაში გაიყვანა. აი ექვსი თვე ხო ეძლევა ამ ადამიანსული დაკარგოს სამცხეური 200 ლარიანი პაკეტი ხო? აი 200 ლარიანი პაკეტი თომი აზрет, იყო ძალიან კარგი ნაბიჯი პიტროლი ადამიანისთვისაც და მე რომ ვიტყოდო ზუსტად იმ სწორი დაგეგმილს და სწორი ფინანსური ბალანსები შედგით, თორე თუ ფული აღეკნება ბიუჯეტში ვერც 80-იანც, ვერც 100-იან და ვერც 50-იან ლარიან დახმარებას გაწევ. ამის განს განს მაიმედა რომ 유니세ფი გამოდიოდა რომ საქართველოს თავრობას, ნუ პირალო, ენანებოთ ჩვენი მოსახლეობისთვის 50 ლარი. 유니세ფი ფიქრობდა რომ აი მაქსიმუმი რაც არსებული რესურსები თავრობაში მოგაეკეთებია, იყო 40$. აკეთხარ წარმოგიდგენთ ეფექტი რა არის? რომ რესურსი ანუ რეზერვი რომელიც თავრობამ დავალიქცია ეს არის უბრალო რომ ოცჯერ ეს არის უბრალო თავრობის ეფექტურობის что пассажир тщательно изучал маржинальное мое горе. ძალიან ბევრი რეიტინგი exists რომ ქვეყდება და მომავალშიც გამოქვეყნება და ყველა ეს რეიტინგი უყურებს ხელმე ქვეყნის პოტენციალს როგორ გამოვა კრიზისიდან და პოსკრიზისულ პერიოდში რანა biçებს გარდა. კიდევაც ძალიან საინტერესო რეიტინგები ზემთა. იყხოთ, რომელიც არის სამყაროს რეიტინგო კომპანია Fitch-ის ბოლონ რეიტინგი ნორმათ უცხრელად დატოვა такалцолос и мачоча беу ქვეყანაショუცი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რეიტინგი ეს არის ფაქტობრივად ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის ქვეყნის საინვესტიციო მიმზიდველობის გამსაზღვრელი რეიტინგი და მე მინდა ძალიან მოკლედ მიმოიხილო აა გაზული წლების რამოდენმე წლების ისტორია როდესაც ფიჩმა ფაქტობრივად ბოლო რამოდენმე თuartstebi 7-9 წლების განმავლობაში ერთი საფეხურით გაუზარდა საქართველოს ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მიღწევა და დღეს ჩვენ გვაქვს რეალობა როდესაც Udidesi ekonomikuri gamozoyebis pirobebshi, rotsats sopliodo matchori sakartolavoam gamozoyebis zinashe dgas da rotsats Fitchi tavisiwi angarishshi ნათლად წერს, რომ იზრდება რისკები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის ממარტულებით, იზრდება რისკები საბიუჯეტო დეფიციტის ממარტულებით და ამის მიუხედავად, იქვე აკონკრეტებს რაციონალს რეიტინგის დადასტურების, რომ ქვეყანაში არსებობს ინსტიტუციების მაღალი განვითარების ხარისხი, ეკონომიკური მართლმობილების მაღალი ხარისხი და სწორედ ამ რამოდენიმე ნიშნულოვან ფაქტორზე აგებს თავის რაციონალს რატომ არ ჩუნებს საქართველოს ამ რეიტინგს, რაც თავის მხრივ არის ძალიან зლიერი სიგნალი საერთაშორისო საინვესტიციო გადადოებისთვის, რომ ქვეყანაში არსოს მაღალი ხარისხის маკროეკონომიკური მენეჯმენტი, unda rat sabolo jamshi, misets ქვეყანას საშუალებას, რომ სწრაფად გამოვიდეს ეკონომიკური კრიზისიდან და, rodezas investorerები დაიჭềmება. დღეს ოქროს ფასი არის ისტორიულად მაღალი, არასოდეს ოქროს ფასი არ ყოფილა, ამიტომ საინვესტიციო საზოგადოებრივი გაზრკვეულობა შე არ ეცის საინვესტიციო ბაზრები, სადააბანდოს ფული და ცდილობენ ყველაზე უსაფრთხო აქტივში ჩადო, rodezas ეს тренди, если так сказать, эта тенденция შეიცვლება, инвестоრები აუცილებლად დაიწყებენ უფრო აქტიურად ძიებას საინვესტიციო ბაზრებში და ფიჩის ეს გადაწყვეტილება დღეს ძალიან კარგად დაეხმარება მათ რო სწორად განსაზღვრონ საკუთარი სტრატეგია საინვესტიციო საქმიანობაში. გასაგები როიყო შედარებისთვის, მე მაგალითს მოვიყვან, ძალიან ბევრი ქვეყანა შეუნცირდა, ალბათო დატოვა, ну, ზრდაზე ხო სააკად გამორჩული,ა? ახცთ ქვეყანას არ მომატებია, ეს ბუნებრივიც არის, მაგრამ რა თემა რა არის? ვიღაცას დაუტოვეს ამ 4 ქვეყანაში პირველში საქართველოსა გამოყოფი და მარა ძალიან ბევრი ქვეყანა ჩვენზე განვითარებული, ჩვენზე დვითსაც, ჩვენზე ესე ვთქვათ, დივერსიფიცირებული ეკონომიკის ქვეყნებსაც, ანუ განვითარებული ეკონომიკაზეცა, უფრო როცა არის ავსტრალია, ამერიკა, ჩვენ დათები საპრანკეთი, ავსტრია, ჩვენ ბატონო და თუნდაც ეს ყველა ეს ქვეყანა რაცა ჩამოთვალე, არის სამი ა კატეგორიის ქვეყნები. ეს არის ბ კატეგორიის პლუს იგივე თუ ჩვენ დონეზე გავალთ ან ორი ბე რეიტინგზე ძალიან ბერ ქვეყნას მეხება რომ ჩამოთვალო ძალიან ბერ ქვეყანა ახ სამყაროს რეგიონის ქვეყნებზე ისევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებზე სამყაროს სამყარო ამერიკის ქვეყნების ნაწილია ვისაც აი ორი ბე თორე ბერ ქვეყნას ორი ბეც არ აქვს ზო გასაგები რო იყოს ფაქტიურად ჩვენ ბაკ შანსი ალათო ინვესტიციები მოვიძიოთ შე შესაძება ამერ მოახდინოთ ზogadat про магаль структурული инвестиций შემოსვლა. ანუ ара მხოლოდ დაბალ ტექნოლოგიური 10000000 ჩემდიორდან რომელიცაგებულა პირდაპირ იაპონშახელზე, ара მეც საშუალო და მაღალტექნო. აი ამაზე უნდა ეკითხოთ, როცა მიდის მოლაპარაკებები ევროპის ამ ძრუნტებთან. აი როგორ არის ესე თქვა ჩვენ ფაქტობრივად Arsbit-ად შევცვალეთ ჩვენი საინვესტიციო, ესე თქვათ, პოზიციონირების სტრატეგია და ეს ცვლილება არის შემდეგი ხა. როგორც საერთაშორისო საკონსულტაციო ჯგუფებს, ასევე ჩვენი შიდა საექსპერტო ჯგუფების თავარი ერთ-ერთი თავარი რეკომენდაცია ყოველთვის იყო, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ორიენტირებული მაღალტექნოლოგიური ინვესტიციების განხორციელებაზე და შესაბამისად სახელმწიფო ინსტიტუტები უნდა მუშაობდნენ მაღალტექნოლოგიური ინვესტიციების მოზიდვაზე. ახლა ჩვენ როგორ შევცვალეთ ეს ბოლო რამოდენმეთვის ეს თუ კოტ რეტროსპექტიულ ფაქტებზე საუბრობ, სახელმწიფომ მოახდინა იდენტიფიცირება, დაახლოებით 1700-მდე კომპანიის უშუალოდ იდენტიფიცირება სხვადასხვა მახასიათებლების მიხედვით. ანუ აქ იყო კრიტერიუმები, აინტერესებს თურა ორგანიზაციებს დაინტერესებული არიან თურა რეგიონში გაფართოებით. დაუშვათ საქართველოს რეგიონში არის ან თურა ორიენტირებული ნოუ-ჰაუსი ენერგოზე ქევენში, სადაც შედიან და სხვადასხვა ესეთი კეთილსინდისიერ ბაზრებია, აუცილებლად აუცილებლად მათი товарის სამიზნე ბაზრები რა არის, იმიტომ რომ the cti ისევე როგორც სხვა თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებები რომლებიც უპრეცედენტო მასშტაბის ბაზარს ხსნის ჩვენთან ოპერირებადი კომპანიებისთვის არის ჩვენი აქტივი რომელიც უნდა დავაკონვერტიროთ და ვაქციოთ შეთავაზებად ინვესტორისტვის ამიტომ ეს 1700 კომპანიათი დავაშორტлистეთ ანუ შევამცირეთ სულ ამ ფილტრით ესე ვთქვათ სხვადასხვა ფილტრებით 400-მდე კომპანიამდე და 400-ვე-სთან ჩვენ მიყვავს ახლა აქტიური დიალოგი პრემიერმინისტრის ჩართულობით რიგ შემთხვევებში გააჩნია კომპანიის მასშტაბს და ამ შემდეგ სულოდ რო ეძახიან ნუ ანუ face to face ანუ 1-1-ზე საქართველოს მთავრობასთან კომპანიას შორის დიალოგი იმასთან დაკავშირებით რომ რას გვთავაზობთ ჩვენ ამ კომპანიებს იმისთვის რომ ჩამოვიდნენ ინვესტიციები ჩადონ და ამ ჩვენ შეთავაზებაში ინკორპორირებადია ყველა ის ფაქტორი მათ შორის ფიჩის შესაძება ჩვენი ბიზნეს გარემოს უპრეცედენტო ბიზნეს მეგობრული ასე თქვა მახასიათებლები ჩვენი ინსტიტუტები ჩვენი თავისუფალი საავტორო რეჟიმები და სხვა გარდა ამისა, ყველა ის მხარე, რომელიც ინვესტორისთვის საინვესტიციო განაცხადლების მიღებაშია ჩართული და არის ესეთი უამრავი მხარე, მაგალითად, ლოკაციის მრჩევლები, ანუ არც ის ინსტიტუტები, რომლებიც კონკრეტულ დიდ მსხვილ ბიზნესებს ურჩევენ სად ჩადონ კონკრეტულად. აქ არის ძალიან უშფრციები და პროფესიონალობა, როგორ ესე ვთქვათ, რომელი ლოკაცია იქნებათვის ყველაზე სახეი, რო ხელსაყრელი კომერციულად, თითოეულ ამ ორგანიზაციას მომუშავებით დაგეგმილი გვაქვს უამრავი ვიზიტები პანდემიის შემდეგ, რომლებიც ჩამოვლენ ადგილზე, ადგილზე შეისწავლიან ესე ვთქო ჩვენ მდგომარეობას ბიზნეს თუ ასაზრესებს, შემდეგ ჩადებენ თავიანთ ედვაისებში, ანუ რჩევებში ამ კომპანიებისთვის, საქართველოს როგორც საუკეთესო ადგილს ბიზნეს კეთებისთვის რეგიონში. აი ხათ, რადაც ჩვენ საუბრობთ, არის ძალიან საინტერესო იმ ფასაზრეს, რომ ინვესტიციях საუბარება პედაპრუჩოლ ინვესტიციებزا არის ომხრიwnიშნულოვანი. первале по инвестициях в ярше мова экономикориз дистви система проблема именно верч этим товари мгденели экономикориз дис არის инвестиციები а schon kurz bitte aber вот ква улуч хоро инвестициях за сампане მეორე дасакમેბაზე როცა ჩვენ საუბრობთ дасакમેба მოაქტს არამხოლოდ დაბალ ტექნოლოგიურ არამედ საშუალო და მაღალ ტექნოლოგიურ ინვესტიციებს ჩვენ უნდა შევკნათ ისეთი система უгареმო რომელიც სტრუქტურულად იქნება უფრო გადაბალანსებული ვიდრე თუნდაც ახამდე ქონდა, ამას თვითკმარობასაც ეძახიან. თუ ახამდე ჩვენი ეკონომიკი ძა იყო, მაინც მომსახურების სერვისები ძალიან კარგია, იმიტომ რომ როცა არის საუბარი რომ მომსახურების სერვისები რაც გვინდა, მე დავპირდით თქო რომ სოპრუ აქეთ updateTotalდება. ეს არის ვაჭრობა და მომსახურების სერვისები. მეoret თემაა რომ პანდემია მაჩვენა რომ მოთხოვნა რომელიც წარმოიქმნება ქვეყანაში სასურველია იყოს ინტობალანსებული ჭიდა პროდუქტი. და ნუ აქ წარმოებული პროდუქტი და ამაზეც საუბრამდე თუ კიდე ეს ინვესტიციები, რა გიმოკეთა წარმოება და თუ რას ნიშნავს დამატებული ღირებულება მთლიან ამ ტიპის მაგალ ტექნოლოგიებში და აგროსექტორში, ჩვენ რეკლამის შემდეგ გავაგზავნებთ საუბარს ბექალი ლუაშვილთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრის შაველთან ეკონომიკურ საკითხებში. ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად. შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში. გაგრძელებთ ჩვენ დღევანდელ სტუდიას, გიორგი ჭუჭკვირიძის co-автоરો გადაცემაც ახალი ეკონომიკა, დღეს ჩვენი სტუმარია საქართველოს პრემიერ-მინისტრის ჩეველა ეკონომიკურ საკითხებში ბატონი ბექალი ლუაშვილი, თა ჩვენ უკვე საუბრობთ ინვესტიციებზე, მაგალტექნოლოგიურ ინვესტიციებზე და აწყვაზე ნიშნულოვანია იმ ძვლებზე, სტრუქტურულ ძვლებზე, რომელიც არachronchში რა და მეური ვერ ხედავს, მაგრამ საქართველოს ეკონომიკა ნელ-ნელა გადადის પરંતુ სიгадаცობა ხდება იმ ეკონომიკურ მოდელზე რომელიც ხnis უფრო მეტექსპორტსა უფრო მეტდამატებულ ღირებულებას რომელიც არის იგივე თითქმის გასხავდება პრინციპში განვითარებული ეკონომიკები განვითარებადი ეკონომიკებისგან და იგივე აგროსექტორზე მე და შეგეკითხოთ წინა გადაცემაში ჩვენ მოგვიყავდა სოფლის მეურნეობის ministr-ის პირველი მოადგენე პატონი გელახანიშვილი და მან დანა საერთაშორისო სტატისტიკა წარმოადგენა აagro sektore tamin matematemashi da ra ra ari statistika. aisarits rom konkurrencia ari gazdili. titon produktsiis aramkhlo tsarmobis aramedi gatanisatski. dalanish tonvaniya rogo aitsakha es pas tsarmokvnaze, rotsa gatami vashatama geda 20 tetri, da tsket pakvat larnakhevrad gadis. ai am tipis motkhovnis tema, anu ufrom sad 20 tetri roshedioda pirobitat კათოლიკელების ოჯახში დასად ლარნაყი ვარიო შედიხდეს, რომელიც პიწენ და ექსპორტის პროდუქციად იქცა, საექსპორტო პროდუქციად და იქითქვა რომ, ნუყავთ იმისა რომ იმპორტი და ჩვენ ეცეთ 9 მილიონი ტურისტი იყო საქართველოს შემოსული და ქვეყანა არისებათ ბუნებაში, არის ეგვიპტე, არის ესპანეთი, არის იტალია, არის ერთი ტურისტული მეკა, რომელიც მხოლოდ შედა პროდუქციად ესე იგი პროდუქციად აღდენდეს туристівაც სხვა დაგმაყოფებას და ამ მოთხოვნის დაბალანსებას, რომელიც საგარო მოთხოვნის თაობაზეა. თემა ის არის, რომ 400 მილიონი თარი გაზრდილე экспортი აგროპროდუქციდა შესაბამიცაც ავაჭროს, ალბათ, რომ ეს უარყოფითი შემცირებულია, იგივე 400 მილიონი და არ დაგვაუშდეთ რომ იმპორტი იგივე დონეზეა. ვიღაცამ შეიძლება ეფიქროს, რომ თუ იმპორტი შეცვითა იმის ხარჯზე გაიზარდა, არა, ზულტად იგივე დონეზეა იმპორტი, რაც იყო თუნდაც сами 300 цен, команда 2 цен. Там дрес тоже あり400 млн, ასე კაც. А я хочу накитოთ, а ეს რა ტექნოლოგიები არის აგროსექტორში და ზოგადად, როგორ ძემოქმედათ მაგალით ტექნოლოგიები დამატებულ ღირებულებას. ა პირველ რიგში აგროსექტორში რა იყო, აი ზ hẳn მოკლედ რომ შევაჯამოთ, სტრატეგია, მათ შორის ეკონომიკური სტრატეგია ა ხელისუფლების და საქართველოს გუნდის, ხო? პირველი მოსკის ღრიდან წავიდა ფუნდამენტურ ა ღირებულებებებზე, ფუნდამენტო პრინციპებზე, ზრუნვაა ადამიანის უფლებებზე, საყოფწოვრებების უფლებებზე, სხვა და სხვა ძირითადი ინსტიტუტები, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ სხვა ყოველფერთან ერთად ბიზნესმა დაიწყოს აქტიურად ფუნქციონირება, ეკონომიკა გაიზარდოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამ ინსტიტუტების ჩამოყალიბება დაჭიდა გარკვეული ძრო, იქ კორუფციასგან გაწმენდა, ესე თქო, თქვენის ბიზნესის რეკეტის ჩამოშორება და ასე შემდეგ ამ ინსტიტუციური ორგანომტარებას, ჩვენ შემდეგ უკვე დავინახეთ ამ ყოველფრის გავლენა экономику პარამეტრებს ზე მათ შორის აგროსექტორში და შეიცვალა ნიშნულობა ზოგადად სოფლის მეურნეობის სექტორის პრიორიტეტი გახდა ეს სექტორი და ამ სექტორში უამრავი რესურსი სახელმწიფომ მიმართა და ხშირად გვესმოდა ჩვენ კრიტიკა იმისთან იმასთან დაკავშირებით რომ ეს არის ნაკლებად პროდუქტიული სექტორი ამიტომ აქ ინვესტიციების განხორციელებას აზრი არ აქვს დიდი რისკებია და ამას შემდეგ და ამ შემდეგ მიუხედავად ამისა ჩვენ დავინახეთ და ბატონ მაგელამ ძალიან კაფეო ჩამოაყალიბა ის გავლენა, რაც ყველაფერ ამას ქონდა, ქლიანში და პროდუქტის ნაწილში სოფლის მეურნეობის გამოშვებაზე და ეს არის ის 400 მილიონი შემცիրებული, ესე ვთქვათ, შემცիրებული, უფრო სწორად, გაზრდილი გამოშვება, ექსპორტის და იმპორტის უცხლელობა 9 მილიონი ტონის პირობებში. ახლა უნდა დაგგავიწყდეს რომ ჩვენი ეკონომიკა ბელორუსეთის განმავლობაში სტრუქტურულად სხვა დონეზე გადავიდა და მე მოდენიმე რამოდენიმე რამოდენიმე ნიშნულოვან მა არგუმენტირებელ ციფრებს მე ხა მოვიყვან მაგალითად ბოლო 5 წლის განმავლობაში ბოლო 4 წლის განმავლობაში უბრალოდ სწორად რა თქმა უნდა 2019 წლის ციფრებს ავიღე ბუნებრივია ხო ექსპორტის მაჩვენებელი საქონლის ექსპორტის გულის ყობ გაიზარდა 79%-ით ეს არის არცებითად ზრდა მომსახურების ექსპორტის რაოდენობა იგივე ტურისტების მომსახურების ნაწილი 55%-ით. ზოგած იმპორტი ზრდა მხოლოდ იყო დაახლოებით 20%-ა 20-25%-ის ფარგლებში. ამ პლატფორმა მისცა ეკონომიკას საშუალება და ჩვენ ვიცით რომ ბოლო წლების განმავლობაში წმინდა ექსპორტით driven ანუ მართული იყო ეკონომიკური ზრდა ჩვენ რომ საშუალოდ ბოლო წლების განმავლობაში 5%-ში ადგენ და რაც არის ერთერთი საუკეთესო მაჩვენებელი გლობალურ განვითარებად ქვეყნების ჯგუფში რომ ნომინალურად ეკონომიკა გაზრდილიყო დახლობებით 47%-ით, რეალურად დახლობებით 19%-ით. რა თქოყვი ამას, ამან ყველა ფერმა მისცა საშუალება სახელმწიფო ზდა მთავრობას, რომ განეხორციელებინა მაგალითად გაეზარდა 83%-ით იგივე წლების განმავლობაში კაპიტალური ინვესტიციები და ქვეყანაში შეექმნა დაეგროებინა კაპიტალის ის მასა, ну ჩვენ მივდივართ, რა თქმა უნდა, ამ ნიშნულისკენ, რომელიც აუცილებელია strafi და mdradi ეკონომიკურ ზრდის მისაღწევად. კაპიტალური ინვესტიციები, რომელიც ტურისტული ინფრასტრუქტურაში, რომელიც საგზაო ინფრასტრუქტურაში, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იდებოდა წლების განმავლობაში. ჩვენ ვქონდა უპრეცედენტო ფლიანში და პროცენტი 8%, 8% ცოტა მეტი კაპიტალური ინვესტიციები 2019 წელს. რატომ ვთქვა მას? ანუ ეს ყველაფერი აჩვენებს, რომ ის ეკონომიკური პოლიტიკა რომლითაც ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფო ა რომელიც სახელმწიფო ახორციელებდა, თაობა ახორციელებდა მიგვიყანა იქამდე რომ ჩვენ სტრუქტურულად მაჩვენებლების მიხედვით და მაჩვენებლების არგუმენტაციით გარდა თქვენი ეკონომიკა და იცით რომ ბევრი ისტორიული პრობლემა გადავჭერით იგივე მილიონარიანგარიშის დეფიციტი შემოიცილეთ 5%-ამდე ბიუჯეტის დეფიციტი შემოიყვანეთ 2%-ამდე რა თქმა უნდა საერთავალის მაჩვენებლები კოვიდამდე ესე თქვა ძალიან და ქვეყნის საინვესტიციო პოლიტიკაც გაუმჯობესდა ეს ყველაფერი ნიშნავს იმას რომ ჩვენ retrospectivola თუ შევაფასებთ სწორად მოვდიოდით თუმცა თქვენ სწორად თქვით იმდე უფრო იზრდება მაღალტექნოლოგიური ინვესტიციების როლი, რომელიც და ზოგადად ბუნებრივი სენტიმენტები, ესე ვთქვათ, საინვესტიციო კლიმატის თვალსაზრისით, იცვლება კრიზისიდან ერთად და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მაღალტექნოლოგიური ინვესტიციების განხორციელება არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის სექტორში, სადაც ანალაზე დიდი პროდუქტიულობის რესურსია, პროდუქტიულობის ზრდის, არამედ ყველა მიმართულებით. ბატონა გელამ, აგრილშიც ხათაშორის რომ შეიძლება ციუპრი იყოს ხათაშორის, თუ ამდენის სამაცირო მეუბნობა შეექნა, ნაიმიდრო. ახლა სანაცათი მაღალ ტექნოლოგიური ინვესტიცია, რომელიც 99, ეს თქვა, ტემპერატურულ რეჟიმზე ახორცეროს მოსალვის შანახს. აი რო იყო ლაპარაკი, რომ აი ორი თვე არ ყოფნე ჩვენ მოსალვალი, თქვა, ვერ ვინახავთ აი იმპორტის ჩანაცვლების अच्छा टाइम अरगादी रूम शरण მოყავს მეორი მე ერთ წეჩი მეორი არი პუჩაჩი უკვე და експортуის ხარ შეჭობისაც ასევე იმიტომ და საწყოფება და როცა ფასი საერთაშორისო ბაზარზე იზრდება თირთა არასეზონის პროდუქტებში შემდეგ მოახდინოს ქვეყანამ ამის ექსპორტი და ძვირად მიტომეთ ფასი არასეზონის პროდუქტებში თქვენს კარგად მოხსენება და არის უფრო ჯვირი აიგივე ყურძენი მაგალითად რომელიც ახლა ლარნახე ვარ და ლარი ღირს თქვენი ციტატა გაზახული 3 და 4 ლარი ღირს სათა თემა ეს სამაცირო მეურნეობები, მეორე, სასათბურე მეურნეობები. ეს არის უბრალოდ რაღაცა ცელოფანის პარკით გადახურული რაღაცა, თქვათ, ჩანობა. თალამეტრი სამაცირო მეურნეობები უმაღლეს დონეზე, კომპიუტერზეებული, დაგეგმარებული, თავისი ნიადაგი, თავისი თვითონ მასპროდუქციის მოყვანით და ეს მეურნეობები აწარმოებს საქართველოს პროგრამით. პროგრამით ხდება ამას დაdevkitხოთ როგორ გადაკეთდა ეს პროგრამა. ო, არსებითად, არსებითად, ხო, ამაზეც შეგვიძლია ვისაუბროთ. კი, ანუ არსებითად ჩვენ ჩვენი ხარდაჭერა ეხლა ესე ესე ვთქვათ, არასოდეს ყოფილა ესე უფრო რელევანტური, როგორც ეხლა, იმიტომ იცით რომ ამ პანდემიამ არსებითად შეცვალა ბიზნეს აქტივობები, შეამცირა ბუნებრივია, მით უმეტეს დაემათა გამოწევები, ლოジסטיკური ესე ვთქვათ, მიწოდების არხებში და შესაბამისად ყველა სახელმწიფო პროგრამამ ხარდაჭერის ბიზნესის გადაიხედა, ძირითადად გაფართოვდა სექტორული ნაწილი, ანუ თუ კონკრეტულ სექტორებში შეზღუდვა გქონდა რა აქ არ შევდივართ, იმიტომ რომ აქ კარგად მუშაობს ბაზრის პრინციპები და იცით რომ ყველა ესეთ სახელმწიფო პროგრამის თავარი ამოცანა არის რომ სადაც ჩავარdna და საბაზრო პრინციპები არ მუშაობს, საერთოდ არ შეიძლება дрес вредаут, რომ ეს სექტორები ყველგან, ყველგან ესე ვთქვათ, ბაზრის ბაზარზე საკმაოდ არეული მდგომარეობა, იმიტომ რომ პანდემია და კრიზისია, შესაბამისად გავზარდეთ სექტორების არეალი, გავზარდეთ თანადაფინანსების მოცულობა, თიგივე პროცენტის ნაწილში სესხის აღების დროს გავზარდეთ ჩვენი თანამონაწილეობა, თიგივე დანერგემომავალის ნაწილში მაგალითად შემოვიტანეთ სტიქი დაზიანების შემთხვევაში დანერგემომავალის კომპონენტი ჩესლა და უອამრავის სხვა აქტივები თანადაფინანსება ტექნოლოგიისთვის ასაზრეს და აი მაგალითად თუ ჩვენ არ გქონდა აქამდეში დღეს შემოვიტანეთ კომპონენტი რითაც თუ ფერმერი შეйдენს და მას გელა ისაუბრდა და წარწმებული ვარ შეйдენს ესე ვთქვათ ტექნოლოგიას იგივე ტრაქტორი იქნება თუ სხვა სახელმწიფო შედის თანადაფინანსებაში და ფაქტობრივად ძალიან დიდი მოთხოვნა იყო ამ ამ პროექტზე და მყისიერად მოხდა ესე ვთქვათquela პროექტის ართვისება კიდევ ერთ საკითხს მთა ჩვენ შევეხოთ მოგhled რადაც ახლა ჩვენ საუბრობთ ამ ახალ პროექტებზე იგი ვაწარმოებს საქართველოს ფაგლებსში იგი ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მიმართულებაა ჩვენ საუბრებზე და ენერგე მომავალი რაც არის აგრო პროგრამების ესეთი მთელი ესე იგი რა ქვია ჯაჭვია ძალიან ბევრი კომპონენტითგან შედგება ეს არის ახალი ბიზნესი ახალი სამუშაო ადგილები და როცა არის საუბარი თუ როგორია კონტრიბუციაები ერთ ლალზე ფაქტურად 5 ლარიც კი არის ქუთაი კონსაუბარი კრიტიკა რომ ეს ბიუჯეტი თყულა ხარჯავს თულდა ასე შენ და ასე შენ თქვენ ეს ბაზრის პრინციპის დაנגდება დრო მაჩვენა რომ არაფერს არ არის წინააღმდეგობა პირიქით ღია ეკონომიკამ და ქვეყანას კი ანუ ჩაკეტოთ და რაღაც სხვადასხვა ბარიერები აღმართოს პირიქით ღიაობა ხელუნდა შეუწყოს ბალანს დაბალანსებას ეკონომიკის მარჯვრის ინვესტიციების შემოშვას და ადგილობრივი წარმოების სტიმულირებას დააჩქარებს კერძოდ მოtoCharArrayთ საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც არის საქართველოს თავრების ჩევლებისაც თქვა, ძალიან მაღალი დონის და კვალიფიკაციის, მათ შორის სხვადასხვა სკოლების. და პირველი ის ერთ-ერთი არის Development Economic School, მაგალითად სამხრეთ კორეული რეფორმის არც ერთი ამა ჩანგი მაგალითად. ასევე მე და კითხოთ, აქვს რეკომენდაციები როგორ უნდა და რამ დრომაროა. ა კი რაც თავაზობენ ჩვენ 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 ჩვენთან icitro დაგვეხმაროთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მათი კვალიფიკაციას ესე ვთქვათ გაზეარებაში და ორი ჯგუფი მუშაობს ერთი ესე ვთქვათ ვაშინგტონის პაქტის მხარდამჭერები აქტიურები ან ლიბერალური სკოლის წარმომადგენლები და მეორე ინსტიტუციური ეკონომისტების კარგად აღნიშნეთ ესე იგი მათი რეკომენდაციები რა თქმა უნდა საჭიროებს ბუნებრივია ჩვენი ეკონომიკის კონიუნქტურის მიხედვით ცვლილებას საჭ შეთანხმება, შეჯერებას და ასე შემდეგ. თუმცა პირველად რეკომენდაციები, მაგალითად, აი ჩანგის ჯგუფის არის ის, რომ ქვეყანაში მათ დაინახეს და ეს პრინციპში ჩვენ თვითონ საკმაოდ ცნობილი თემაა, რომ ძალიან დეფიციტურია ვენჩურული კაპიტალი. ანუ ახალი საინვესტიციო პროექტების, ახალი ბიზნეს იდეების დაფინანსებაზე ძალიან დაბალია ფინანსებზე წდომა ამ შემთხვევაში, საბანკო კაპიტალი არ არის საკმარისი, არ არის საკმარისი და ამიტომ ქვეყანამ უნდა იზრუნოს ინსტიტუციების შექმნაზე, რომელიც გარკვეულ ვენჩურულ კაპიტალს კომუნისტ პარტნიორ სამხრეთ კორეის მოდელი არის. ნუ რა თქმა უნდა ხა მათი მათი გამოცდილება არის დაფუძნებული კონკრეტულ кейსებზე და ცდილობენ რო ეს кейსების ანალოგების შექმნა და რეკომენდაცია გაუკეთონ. და სწორედ საფლის მეუნეობა არის თოთხმეორის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციოფიის მეუნეობის მიმართულება. უბრალოდ ხა ისინი რადგანაც ველზე არ ყופილან და საკმაოდ ცირედრო ქონათ მუშაობისთვის, არ იცნობენ ძირეულ პრობლემებს იგივე მიწის სეგმენტაციასთან დაკავშირებით, თუმცა მათაც უწერიათ რომ აქ გამსხილება არის მთავარი ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი და მათი თავად რეკომენდაციაა, რომ სექტორში შეвидნენ მსხვილი მოتماشეები და მას სახელმწიფოს მაქსიმალურად მიეხმაროს, რომ შემდეგ მოხდეს краუდინგი, ანუ ეგრეთ წოდებული შემდეგ პატარამ წარმოებლების ამ გაჩენა, აა და აი ესეთი ძირითადად კლასიკური ინდუსტრიული პოლიტიკის მიმართულება არის მათი რეკომენდაციები. მათ ხო ნახეთ სამ ძირითადად სამი მიმართულებაა. ერთი არის ფისკალური რეკომენდაცია. ეს ეს არის უკვე მეორე ექსპერტთა ჯგუფის სამი მიმართულება. აა ეს არის ფისკალური მიმართულება და სექტორული და მონეტარული, კი ბატონო. ეგა ამ ეკონომისტებმა რა თქმა უნდა შეაფასეს rétrospektivulă guvernului performanței, ანუ შედეგები, ჩვენ ეკონომიკური შედეგები და ცასახად აღნიშნეს, რომ ის ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულება, რაც ქვეყანას ქონდა ბოლო წლების განმავლობაში არის წori. სამწუხაროდ დღეს არ არსებობს, დაუშვოთ რაღაცა ვერცხლის წquia ეგრეთ უწოდებენ silver bullet, ანუ ერთი რაღაც კონკრეტული ღონისძება, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას რადიკალურად რაცა ახალ ეტაპზე გადაიყვანს და სწრაფად განავითარებს, აი ესეთი რაღაცა ზოგადად უწერიათ პირდაპირ რომ არ არსებობს, თუმცა რეკომენდაციებში აქვს მათ შორის შეფასებული აქვს ის ღონიძებები რომლებიც თვარوام გაატარა ეკონომიკის თვალსაზრისით და შეფასებული აქვს ძალიან პოზიტიურად, ძალიან ძროულად, ძროული იყოს სწორი ტარგეტირებით და ამის შემდეგ და მათი მთავარი რეკომენდაცია არის ძირითადად ეფუძნება იმ პოლიტიკას რომელიც სახელმწიფოს აქვს ერთზოთ მაგალითად იგივე დიგიტალიზაციის მიმართულებით ანუ ელექტრონიზაციის მიმართულებით ასევე სექტორულ პოლიტიკაში მოხედრილია კატალიზატორული ინვესტიციების შექმნა რომელის ქვეყანაში რაღაც ახალ ტექნოლოგიას ნოუ-ჰაუ შემოიყვანს ასევე მათი რეკომენდაციები არის რომ შევინარჩუნოთ და კიდევ უფრო მეტი ასე ვთქვათ მეტად გამავოუჯობესოთ ბიზნეს გარემო და არარიან ანუ ეს ორი ჯგუფი არის აბსოლუტურად სხვადასხვა სკოლის წარმომადგენლები და შესაბამისად მათი რეკომენდაციები საჭიროებს მნიშვნელოვნად ეს როდ რაც შეჯერებას რომ მერე შემდეგ უკვე იმპლემენტირებადი გახდეს, განხორციელებად გახდეს ჩვენი თავობისთვის. ბატონებო, კიდევ ერთი თემა ექნება. ალბათ ორი школа, ერთი არის ლიბერალური ეკონომიკი, ღია ბაზრის школа, მეორე არის უფრო ასე ვთქვათ, კონსერვატორიული ხედრა ეკონომიკის, ან შორის ფისკალურ ნაწილში, რომლებიც უფრო მომხრე არიან, რომ უფრო მეტი რეგულაცია იყოს. ეს რაღაც შეიძლება საგაუგებარია. დას گوئნია რომ ეს არის უძრავი დაპირისპირებული სკოლები, არანარათაც არ არის. ეს არის ხერებები, რომ კონკრეტული ქვეყანა на принципе, так вот, с мента консерваторов рой вопрос arzgi avazroba ari, с мента консерваторов, э, так сказать, товари мейнстрими. Перкит, с мента консерваторы, они хотят эти упоро экономика, упоро магале регуляციები და, так сказать, საბაჟო თუ სხვა ტარიფები, диа. Всё-таки. Ак а არის ამაზე საუბარი, რომ 21-ე საუკუნეში ჩვენ ვერ დავბრუნდებით туда კეინსის ეპოქაში და ვერ გადავალთ იმ მოდელს. Ак საუბარი, развеა, რომ როგორ მოხდეს структурულად, так कहें, агнишнать, экономики ცის დაბალანსება, რომ არც ბაზარი დაკარგოს, არც შეძობები დაკარგოს და არც ინდონეზია დარჩა, რაც იყო კრიზისთან. ანუ ამოჩნდა რა არის, რომ უფორმატი სამუშაო ადგილი, უფორმატი დასაქმება, უფორმატი წარმოება, აი ამაზეა ლაპარაკი და თემა რა. რომ იგივე თხილზე იყოს, აკ સામებარი შეხედა შორი, სახელმწიფოს ხდება ერთ-ერთი თხილის ბაზრის ფასი გამსაზღვრებელი თქო. მაგრამ პატარა ამბავი არ არის, შექრო ვიცოდეთ, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე თხილი არის ყველაზე მოთხოვნადი ყველა პროც გამოიყენება აბსოლუტურად, მათ შორის ჩვენი ისეთი შოკოლადების წარმოება რო ამ მომენტში გასალჟ არ ახსენოთ. უბრალოდ და თურქეთი არის ფა მისი ტერიტორიები და თავისი იმით საქართველოს ხდება ეკიდება ფაქტურად. რეგიონში მეორე ხდება აზერბაიჯანი და თურქეთია შეგვიძლია იტოე პოზიტივი პოტენციალის ჩატუტამი მმართულებებით არის ხო სამწუხაროდ შეიძლება ეხა რამოდენიმე ნუ რაღაც უახლოეს მომავალში გვქქნება მმართულები ციახლეები ჩვენ ვემუშავებით რამოდენიმე სწვილი ინვესტორს კონკრეტულად აი შოკოლადის წარმოება ახსენეთ თქვენ აუცილებლად გვქქნება ციახლეები რომ შემოვიყვანოთ კიდევ ერთ მაგალითი ტექნოლოგიური ინვესტორს ამ მიმართულებით ქვეყანაში ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი ბაზარი და განსაკუთრებით მას შემდეგ რაც ჩვენ გავხდით წარმოტების кейსი იგივე აზიურ ფაროსანასთან ბرزოლის მიმართულებით რაც მაგაზიაც უნდა იყოს გადაწეული გადამწყვეტი და ევროპის განვითარებული ქვეყნებიდან ჩვენ და ჩამოდიან დღემდე დელეგაციები იმისთვის რომ ჩვენგან წაიღონ ესე ვთქვით ეს გამოცდილება და საკუთარ ქვეყანაში დანერგონ ამის შემდეგ რა ჩვენ ეს გამოწვევა გადავლახეთ პარმატები ჩვენ დავიბრუნეთ ეს პოზიციები ფინანს ბაზარზე რაც ქონდა ჩვენ წირეხნით ერთის წილის გამოებაში წვეტარ ქონდა ჩავარდა ქონდა სწორედ ამ გამოწვევის გამო დღეს დავიბრუნეთ ეს პოზიციები და რა თქმა უნდა ჩვენ ამ მიმართულებაზე კიდევ უფრო მეტ ორიენტებს გავაკეთეთ მომავალში. კიდე ერთი თემა მივიღა ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ძალიან მოკლედ აი ჩვენ მოსახლეობა სათქმა უნდა ინტერესებს კალენდელი დღე პერსპექტივა და თუმდაც მომავალი წელი, აი თვითონ მომავალი წლის როგორც რა ჩვენი პროგნოზზე, ეკონომიკური ზრდის თუმდაც წელს ახა ჩავარდა და ახლა ც მოკლედ ვიტყვი რომ პროგნოზი 9 პროცენტიც კი იყო. ევროკავშირში პროგნოზი დღესაც 8 პროცენტიანი ვარდნა. საფრანგეთში 9 პროცენტზე, ლაპარაკი გერმანიაში 9 პროცენტზე, იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებშიც შეთანდს იყო ეგეთი თაბაპერვალ პროგნოზზე, პესიმისტური, პირ იქეთ 2-ჯერ არის შემცირებული, 4-დან 8 და უკეთ ეს პროგრამა ძერმე შეფასებით შეიძლება 40 დაიდეს წლის ბოლოს. ანუ არა 4 და 8-ი, 5-ი იყოს, არამედ შეიძლება უფრო ნაკლები და მომავალ წელს როგორ ახლა აა კი ბატონო, ამაზეც ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ მათ შორის პრემიერ-მინისტრმაც, რომ ჩვენ გქონდა ბოლო 2 თვე დაახლოებით სტაბილიზაციის თვეები, ოდესაც ნეგატიური ზეგავლენის ხარიშის შენელდა, რაღაც ნიშნულამდე წავიდა და ეხლა თვე-თვეზე როცა უყურებთ თქვენ ხედავთ, რომ ეს ეფექტი მილევადი ანუ ეტაპობრივად კლების ნიშნული, ესე ვთქვათ, თეთრეზე რო შევადაროთ, წირდება. შესაბამისად, ამას თუ გავითვალისწინებთ, თუ გავითვალისწინებთ, იმას რომ ივლისში მაგალითად წმინდა ექსპორტი მქონდა 5.7%-იანი ზრდა, თუ გავითვალისწინებთ იმას რომ გზავნილების მაჩვენებლაში, როდესაც გეგმავდით ბიუჯეტს, მაშინ სერიოზული კონსერნები მქონდა, ანუ ესე ვთქვათ, წუხილები რო წლის ბოლომდე მნიშვნელოვანი კლება გქინებოდა, ამ მიმართულებით პოზიტივი გვაქვს. დღეს მქონდა საბანკო სექტორთან, შეხwebdriver-თან, პრემიერთან ერთად, სადაც ბანკებმა აღნიშნეს რომ პორტფელი, მათ ასე ვთქვათ, ეკონომიკური აქტიობა და ეს არის ძરાფი ინდიკატორი პორტფელის დინამიკა არის საკმაოდ იმედის მომცემი. განსაკუთრებით ზოგი იმ სექტორებში, სადაც ხარდაჭერა იყო, მაგალითად, დეველოპერის სექტორში გაზრდილი აქტიობა. ამას თუ დაуმატებთ სხვა ინდიკატორებს ყველაფერი გვაძლევს იმის პროგნოზირების საშუალებას, რომ ჩვენ დაახლოვობთ დაახლოებით 4-5% ანიკლებით წელს, რაც გვაქვს პრინციპში პროგნოზი მსოფლიო ბანკის და დაახლოვებით 5% ანი ზრდა გვექნება უკვე მომდევნო წელს გამოვაში, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ ჩვენ უმეტეს წილად დავძლევთ ამ კრიზისით მიღებულ ნეგატიურ შედეგებს და ძალიან სწრაფად გამოვალთ კრიზისიდან. დიდი მადლობა. მე მათ ჩემarro ძალიან საინტერესო საუბარი გამომივიდა ჩვენ დღეს. ფაქტურად ყველა თემა შროكلاتაც ამცირეთ ყოველ შემთხვევაში ანდროჩი ჩავტეულიყავით ჩვენ ვისაუბრეთ ეკონომიკაზე კრიზისულ პერიოდს სამთავრობო პროგრამებზე პერსპექტივებზე იმ მომავალ პედბებზე და გერმშტოპები დროები დიდი მადლობა მესწრებით მადლობა დიდი მადლობა და მადლობა თქვენს ჟურნალს ახალი ეკონომიკა გიორგი ცუცხირიძესთან ერთად შენი გზამკვლევი კრიზისულ გარემოში